მეგონა ეს ბოლო წიგნებში ხდებოდა, მოდიოდა სიზმრებში რჩებოდა, სანამ გავბედავდი შეხებას ქრებოდა, მესმოდა, მაგრამ არასოდეს მჯეროდა, ვწერდი და ვმღეროდი სევდიან რითმებს, თითქოს ყველაფერი შეიცვალა იმ დღეს, პირველად თვალი რომ მოვკარი მივხვდი, ამდენი ხანი ვარსებობდი, დღეს ვარ ცოცხალი, როდესაც ცოცხლობ მისთვის უცდი და გიცდის, მაშინ ხარ ბედნიერი, როდესაც შენს გარეშე ისიც წუთებს ითვლის, მაშინ ხარ ბედნიერი, როდესაც ენდობი შენ თავზე მეტად, როდესაც სულ ერთია სათხართ, ოღონდ იყოთ ერთად, გიყვათ ჯერად, გინდათ ნამდვილი ოცნება შექმნათ, მაშინ ხარ ბედნიერი. სანამ შენ გულს საჩუქრად ფუთავდი, მე მოგიტანე ჩემი, და რაც აქამდე იყო ჩემი და შენი, დღეს გახდა ჩვენი. სანამ შენ გულს საჩუქრად ფუთავდი, მე მოგიტანე ჩემი, და რაც აქამდე იყო ჩემი და შენი, დღეს გახდა ჩვენი. რაც ადრე იყო ყველაფერი, დღეს არაფერს ნიშნავს, ცხოვრებამ უპასუხა ყველა ჩემს კითხვას, ვიცი ბევრისთვის ბევრი რამე მithქვამს, ადრე მეგონა რომ მიყვარდა, დღეს მიყვარს ნამდვილი გრძნობა, ყველაფერს შეძლებს, სიხარულით გავიხსენებთ ამ ლამაზ დღეებს, როცა ვეხები მის პატარა ხელებს, ვხვდები რომ ვიპოვე ის, რასაც ყველა ეძებს, როდესაც მიგატოვებს ყველა, ის გვერდში დაგიდგება, შენ იქნები ბედნიერი, როდესაც მისი ერთი ღიმილით ყველა ტკივილი გავიწყდება, მაშინ ხარ ბედნიერი, როდესაც ხართ ერთი ოჯახი, ერთი მთელი, თბილა და ზაფხულია მთელი წელი, ამ სიყვარულში გადის დროც, შვილი გაგიღიმებს და გიძახებს მამიკოს, მაშინ ხარ ბედნიერი. სანამ შენ გულს საჩუქრად ფუთავდი, მე მოგიტანე ჩემი, და რაც აქამდე იყო ჩემი და შენი, დღეს გახდა ჩვენი. სანამ შენ გულს საჩუქრად ფუთავდი, მე მოგიტანე ჩემი, და რაც აქამდე იყო ჩემი და შენი, დღეს გახდა ჩვენი.